შიშველი და ტალახიანი მოქალაქეები იტალიის სენატის წინ შეიკრიბნენ. ეს იყო კლიმატის აქტივისტების ერთ-ერთი საპროტესტო აქცია, რომელიც მთელი ევროპის მასშტაბით გაიმართა. რომში კლიმატის აქტივისტებმა თავზე ტალახი გადაისხეს და ასე გააპროტესტეს წიაღისეული საწოვის მოპოვება და კლიმატის ცვლილებით გამოწვეული შედეგები. დემონსტრაცია იტალიის ემილია რომანიას რეგიონში მომხდარი წყალდიდობების ფონზე მოეწყო. მომიტინგეების თქმით, ეს უბედურება გარდაუვალი იყო. გიგანტი ნავთობ კომპანიის შელის აქციონერთა შეხვედრის პარალელურად საპროტესტო აქცია გამართეს კლიმატის აქტივისტებმა ლონდონშიც. მათ სცენაზე ასვლა და ღონისძიების ჩაშლა სცადეს. შელი განაგრძობს ნავთობისა და გაზის ახალი ჭაბურღილების ათვისებას აქ დიდ ბრიტანეთში, ასევე ფილიპინებისა და ნიგერიის ერთ-ერთ ყველაზე ბიომრავალფეროვან რეგიონებში. მიუხედავად იმისა, რომ ნავთობისა და გაზის მოპოვების გაგრძელება გამოიწვევს გლობალური ტემპერატურის 1.5 გრადუსით გაზრდას, ეს ყველაფერი გადაშენებისა და კლიმატის კატასტროფისკენ მიგვიყვანს. შვეიცარიაში კლიმატის ათეულობით აქტივისტმა ჟენევის აეროპორტის სასაფრენი ბილიკი გადაკეტა, რამაც ცოტა ხნით საჰაერო მიმოსვლა შეაფერხა. შემთხვევის ადგილზე აქტივისტების დასაშლელად პოლიცია მივიდა.